გაიკეთე კიდობანი ურთხელისაგან, უთხრა ღმერთმა ნოეს. ხქმნა კიდობანი წამებისა ძელთაგან ულპოლველთა, და ხქმნე აღსაღებელნი ძელთაგან ულპოლველისა, და ოქრომო სილყნე იგინი ოქროითა. Და განუხუნი აღსაღებელნი იგი ბეჭედთა შინა, რომელნი არიან კიდეთა ზედა კიდობნისათა, აღებად კიდობნისა მათ მიერ. Ამგვარად ბიბლიიდან შევიტყობთ, რომ კაცობრიობის წარღვნისაგან გადამრჩენელი კიდობანიც, მოსეს აღთქმის კიდობანიც, მისი წმინდა ტაბლა და სამსხვერპლოც შეკრული იყო იმ საოცარი ხის მერქნისაგან, რომელსაც ქართულად ურთხელი, ანუ უთხოვარი ეწოდება. Მას მოიხსენიებენ აგრეთვე როგორც ულპოლველს. სახელიდან ცხადი ხდება, რომ იგი მეტად მაგარი და გამძლეხეა, და გასაგებია თუ რატომ მოიხმარეს სწორედ იგი კიდობნის ასაგებად. Მაგრამ ამავე დროს იგი განსაკუთრებულად დრეკადიცაა და საუკეთესო მასალაა მშვილდის დასამზადებლად. Ურთხელი სურნელოვანი წიწვოვანი ხეა. Მისი გირჩები განსხვავებულია სხვა წიწვოვანებისაგან. წითელი და ხორციანია და ნაყოფს ჰგავს. Იზრდება ერთობ ნელა. Თესლს იძლევა ძლიერ გვიან, 20-30 წლის. Უფრო დაბურულ ტყეებში კი 70-120 წლის ასაკიდან. Დედამიწაზე ერთ-ერთი ყველაზე დღეგრძელი ჯიშია, არსებობს 4000 წლის ურთხელებიც. საქართველოში ყავს ერთი ამგვარი უხუცესი, მისი ასაკი სპეციალისტების აზრით 2000 წელს უნდა აღემატებოდეს. ეს ხე ხარობს ავენისის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიის გვერდით და საქართველოს ერთ-ერთ ბუნებრივ ღირსშესანიშნაობად ითვლება. Საერთოდ ურთხელი ბევრგან მიიჩნეოდა წმინდა ხედ და მას ხშირად რგავდნენ ეკლესიებისა და წმინდა ადგილების მახლობლად. ზოგჯერ მას ანგელოზის ხესაც უწოდებდნენ. ფშავში სასტიკად იკრძალებოდა ურთხელის მოჭრა ან ტოტის მოტეხვა. Დღეს საქართველოში ურთხელების ნარგავები სახელმწიფოს მიერაა დაცული. Მის გამრავლებას და გავრცელებას ხელს უშლის ის, რომ მის ჩრდილში არ ხარობს არც ერთი სხვა ხე. მათ შორის არც ახალგაზრდა ურთხელი. Ხოლო გადარჩენაში ეხმარება ის, რომ მისი პაწაწინა ნერგი შხამიან ნივთიერებას შეიცავს და ამიტომ ბალახის მჭამელი ცხოველები არ ერჩიან. გარდა ამისა, როგორც მოგახსენებდით, მას ხალხური ადათები იცავდა.